ხალხი სიტი პარკის წინააღმდეგ. დაგვიბრუნეთ მზე და სიტი პარკი მოუსვლელში წაიღეთ. ფული რატომ უნდა იყოს გადასახდელი პარკირებაზე? ამ და სხვა მსგავსი შინაარსის პოსტებს დღეს სოციალურ ქსელში აქტიურად შეხვდებით. Სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ გაგვერკვია, რატომ არსებობს საზოგადოებაში უკმაყოფილება და რა პრობლემებს აწყდებიან მოქალაქეების სიტი პარკთან ურთიერთობისას. City Park-თან ცოტა ცუდი ურთიერთობა მაქვს, იმიტომ რომ ხშირად მაჯარიმებენ. გავაჩერე მანქანა პირადი პრობლემის გამო და მითხრა რომ გაჩერება არ შეიძლებოდა და დამაჯარიმეს, ვაპირებდი გასვლას. ისე მეჩქარებოდა, გამოვედი რაღაც ამბებს ხო ჩართული რო ხარ და მანქანა არ დამხვდა. გამოვედი, აღარ დამხვდა მანქანა. მანქანაში მქონდა მობილური, ვერ ურეკავდი. ერთადერთი რაც არ მომწონს ჩვენს ქალაქში ეს არის City Park-ის ასეთი ძვირადღირებული ჯარიმა. მაღალი ჯარიმა ანრი ჯოხაძისთვის საკმარისი აღმოჩნდა, რომ სიტი პარკისგან თავის დასაცავად საკუთარი მეთოდები შეემუშავებინა. უნდა დააყენოთ მანქანა ხეთა შორის და მაქსიმუმ ატლარიანზე შემოიფარგლოთ, ბოლომდე აიღეთ რული. მათ არ აქვთ უფლება, ეგრეთ წოდებული სალტეები ამოდონ მანქანას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მანქანა შეიძლება დაზიანდეს. კომპანია City Park-მა 2007 წელს ქალაქ თბილისის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა, რის შემდეგაც კომპანიას პარკირების სისტემის მოწესრიგება დაევალა. ამის შემდეგ კომპანია City Park-ი ამ ადგილებს აწესრიგებს, ანუ ხაზავს იმის მიხედვით, თუ როგორ უნდა მოხდეს იქ ავტომობილის გაჩერება, ამონტაჟებს სპეციალურ ნიშნებს და ასევე ყველაზე მთავარი რაც არის, ახდენს შემდეგ ამის ოპერირებას. თბილისში City Park-ის გამოჩენის შემდეგ პარკირების საკითხი ნაწილობრივ მოგვარდა, თუმცა თავი სხვა პრობლემებმა იჩინა. რესპონდენტების ძიებისას ჩვენ შევხვდით ადამიანს, რომელიც კომპანიის დაარსების დღიდან 3 წლის განმავლობაში City Park-ში მუშაობდა. ის კომპანიაში და მის გარეთ არსებულ პრობლემებზე ღიად საუბარს კამერის წინ არ ერიდება. თავიდანვე დაიდო ისეთი ხელშეკრულება, რომ City Park-ი ითხოვდა, რომ თბილისში უნდა იყოს ხოლოდ და მხოლოდ ორი ვარიანტი, ან ამგრძალავი, ან უნდა იყოს პარკირება, რომელიც City Park-ის იქნება. მესამე ვარიანტი არ უნდა იყოს. რატო უნდა იყოს ესეთი კაბალური ხელშეკრულება? ამიხსენეთ, მე რატო უნდა ვიყო დამოკიდებული ხოლოდ ერთ City Park-ზე? საუბრისას რესპონდენტი ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ჯარიმის მაღალ საფასურს ასახელებს. მოსახლეობა დღესდღეობით არ არის გადახდის უნარიანი ჯარიმების მხრივ. ატლარიანი ჯარიმა, ნუ შესაძლებელია გადაიხადოს ადამიანი, მაგრამ თუ კი გადააცილე ვადას, 150 ლარი საურავია. პლუს ამას, თუ კი ევაკუირება მოხდა მანქანის ყისიერად უნდა მოხდეს 70 ლარის გადახდა. სწორედ მაშინ, როდესაც ჭანტურიას ქუჩაზე რესპონდენტ კობა ლაგრეძესთან საუბრობდით, ჩვენ ევაკუატორით მანქანის საჯარიმო სადგომზე გადაყვანის ფაქტს შევესწარით. არის ისეთი ადგილები, სადაც პარკირებაა დასაშვები, შესაძლებელია პარკირება, არის ამგძალავი. რატო? იმიტომ რომ იქ დაიწეროს მეტი ჯარიმა ევაკუაციით. რა ინტერესი აქვს? დაუშვათ ქალაქის მეურვეს, რომ მისი მოქალაქე დაჯარიმდეს 60 ლარი და არა 10 ლარი. ლევან ტაბიძის განცხადებით, ქალაქში პარკინგისთვის განკუთვნილ ადგილებს თბილისის მერია აწესებს და ანაწილებს. სწორედ თბილისის მერია ადგენს სად როგორ და რა მეთოდით უნდა მოხდეს პარკირება და როგორ უნდა მოხდეს ამ ადგილების დახაზვა და სპეციალური ნიშნების დაყენება. საპარკინგო სისტემა ნაწილობრივ ხით მოსიარულეებსაც შეუქმნა დაბრკოლება, რადგან ცენტრალურ უბნებში მანქანის გასაჩერებელი ადგილები ტროტუარებზე განთავსდა. City Park-ი და ქალაქ თბილისის მერია მუშაობს იმაზე, რომ რა შეიძლება მეტ გაიზარდოს ქალაქ თბილისში პარკირების ადგილები და შესაბამისად მძღოლებს ჰქონდეთ უფრო კომფორტული სერვისი. ამ ყველაფრის მიუხედავად პრობლემად რჩება და მძღოლებს იზღად აღჩენიათ პარკირებისას მეტი სიფრთხილე გამოიჩინოთ, რათა ერთ დღეს თქვენი ავტომობილი ევაკუატორის კლანჭებ ქვეშ არ აღმოჩნდეს.